მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენი გაცემის დიდი გაცემის სტუმარია ბატონი დავით მანთიკაშვილი, ჩვენი მეგობარი, ქართული ოცნების წევრი, პარლამენტის წევრი, მოგესალმებით ბატონ დავით. ჩვენ ყველანი ვართ იმ სასწაულის დაბეჭდილების ქვეშ, რომელიც ჩვენ ქართულებმა მოახდინეთ, რა თქმა უნდა, გულისხმობ ჩვენი უწმიდესი და უნეტარესი სონის ასეთ მასშტაბურ პატივის მიღებას, ესეთი რამ სოფლიოში არ მომხდარა ჯერ BBC-ს დათვლით 1.5 მილიონი ადამიანი მივიდა პატივისცა ჩვენი უწმიდესი სონას ეს იმ ქვეყანაში სადაც 3 მილიონი კაცი ცხოვრობს. ეს ფანტასტიკური შედეგია, ეს მხოლოდ საქართველოში შეიძლება და მოხდარიყო, რადგან მხოლოდ ჩვენ ყავდა ესეთი პატრიარქი. თამამად შეიძლება ვთქვა, რომ ესეთი პატრიარქი სოფლიოში ჩვენ ყავდა მხოლოდ თანამედროვე დროს. ეს რაღაც ბიბლიური, ძალიან არქაული, უდიდესი ფიგურა იყო, რომლის მადლით ალბათ ძალიან დიდხანს საუკუნეები გაგვყვება და მოიხსენიებთ მათ გავიხსენებთ ამ ადამიანს. მაგრამ აქ მინდა შეიძლება ეხლა უსიამოვნო, მაგრამ აუცილებელ თემაზეც ვილაპარაკოთ. მოგვისამძიმრა ძალიან ბევრმა ქვეყანამ ირანის საელჩო მიცით რომ იქ ომია და მოიცალეს და მოგვისამძიმრეს. ქართულმა მუსლიმანმა გადადეს თავიანთი რელიგიური დღესასწაული და იგლოვეს ჩვენთან ერთად. მარკ რუბიო ძალიან მაღალი ჩინოსანია. საგარეო საქმეთა მინისტრი ამერიკის შეერთებული შტატების და მოიხსენია. ევროპა, რომელიც ჩვენზე ზრუნავს, რომელსაც უნდა რომ ჩვენ მის წიაღში ვიყოთ ამ რაღაც პირობებით, საერთოდ არ გამოეხმაურა ევროპელი ჩინოსნები აი ამ ამბავს. რით შეიძლება ეს ახსნათ? მოგესალმებით ჩალვა ჩვენს ტელემაყურებლებს მევესალმები. პირველ რიგში ვისარგებლებ შემთხვევით და კიდევ ერთხელ მიუსამძიმრებ სრულიად საქართველოს ამ უდიდესი ქართველის და უდიდესი ქრისტიანის გარდაცვალებას ჩვენი კათოლიკოს პატრიარქი, რომელიც ბოლო ნახევარი საუკუნე მართლაც შექმნა ეპოქა საქართველოში. შემოადრიალა ქართული ხალხი და რაც პროჩერს ამდენჯერმე გავაკეთე პარალელი, აი ესეთი დატირება ერის მამის ბოლოს საქართველოს ახსოვს ილია ჭავჭავაძის დაკრძალვის დროს. და რაღაცა შემთხვევითი არავის და სიმბოლურიც არის, რომ ის საეკლესიო სახელი უწოდესი იყო ილია მეორე, იმ დიდი გზის გამგზელებელი და სწორედ იმ გზაზე მავალი სულიერი ლიდერი, რომელმაც შეძლო შეუძლებელი. ამაზე ჩვენ ბევრი რამე ითქვა და ამაზე ახლა აღარ გავაგზელებ, დღესაც არ წყდება რიგი სიონის საკათედრო ტაძარში, რომ მიუსამძროს ქართულმა ხალხმა უწმინდეს მივიდეს საფლავთან და თავისი ვალი მოიხადოს სულიერი, რასაც გწნობს საკუთარ თავთან. და ის რაც ქართულმა ხალხმა ვაჩვენეთ თელ სოფლიოს 1.5 მილიონი ადამიანი წვიმაში, უამინდობაში, რიგში, დუნილში ხმის ამოუღებლად მოთმინებით, რუდუნებით, რომ იქ მიბრძანებულნი იყვნენ და საკუთარი ვალი მოეხადათ. და ამ ყველაფრის ფონზე ჩვენ ხედავთ, რა თქმა უნდა, გამოჩეხოთ გაჭირვებაში ჩანან პირველ რიგში მეგობარი, ასეა, ყოველთვის ასე იყო და ეხლაც რაღაც გამორჩეული არაფერი არ მოხდარა და განსაკუთრებული, გამოჩნდა ვინ არის მეგობარი, აგერ სულ ახლა ხანს აზერბაიჯანის პრეზიდენტი მიბრძანდა საქართველოს საელჩოში და იქ სამძებნის წიგნში თავის ჩანაწერი გააკეთა, იყო მობრძანებულები იყვნენ დელეგაციები, ბატონო სამების საკათედრო ტაძარში, გახდით და ჩემი თვალით ვიხილე უამრავი დელეგაცია, შეერთებულმა შტატებმა რა თქმა უნდა და მაღალ დონეზე, ბატონო სახელმწიფო დივნის დონეზე გამოხატა თავისი სამძიმარი და ჩვენ ნუ დავინახეთ ის რაცაც აი მე და თქვენც არაერთის გვისაუბრია სამწუხაროდ ამ სტუდიაშიც, რომ ევროკავშირის ლიდერებში რაღაცა ესეთი საბჭოები რჩება, რომ ეს მორალური ღირებულებები არის საერთოდ განკრალი. და დაცლილები არიან ეს ადამიანები ამ იმ თვისებისგან, რაც ადამიანს ხდის ადამიანად. მე დავანებოთ თავი რაღაც პოლიტიკას, რაღაც ევროპაში და ადამიანად ხდის. თვისება იყო გამოხატო ემპათია, გამოხატო სამძიმარი, დაინახო, შეხედო, თუ საერთოდ ფიქრობ, რომ ქართული ხალხი რაღაცა დონეზე შენი მეგობარია. აი ეს სიმძიმე და გამოხატო შენი. მე მესმის, ეს შეიძლება, მაგრამ ცოტა ცვიერებასაც არის მოკლებულები. ყასიდად, ფარისეულად მაინც ეს ანუ სულ ფეხებზე კიდიათ ჩვენ რას ფიქრობთ მათზე. მოდი ესე ვთქვათ, ხო? აი ფარისეულად აი ნახეთ სად უნდა მივიდე ჩალვა, ჩვენ ხედავდით წლების განმავლობაში სწორედ ბაქედან, მაგწიაღიდან დაფინანსებულ კამპანიებს ეკლესიის და პატრიარქის წინააღმდეგ.
ეს ის წიაღია, საიდანაც მოდიოდა დადასტურდა, ხო? შესაბამისი თანხები, შესაბამისი ენერგია იმისთვის, რომ აქ მომზადებული იყო ნიადაგი და თავდასხმა განეხორციელებინათ ჩვენს უწმინდესზე, დედა ეკლესიაზე. ანუ იმ მორალურ ღირებულებებზე, იმ მორალურ პრედისტალზე, რომლის გარშემოც იყო ეს 1.5 მილიონი ადამიანი გაერთიანებული. ის ვილეა მეორე ჩვენი უწმინდესი ხო მარტო საკუთარ თავს არ გამოხატავდა. ის იყო სიმბოლო ქართული სულიერების ღირებულებითი სიმბოლო. აი სწორედ მაგ ღირებულებებს ებრძოდნენ. და ხა რატო გიკვირთ, რომ ის ვერ შეძლეს, ვერ გადაალახეს ის ბარიერი, რომ თუნდაც აი მართლაც ახლა ცბიერად დავარქვით, ფარისებულად დავარქვით, რაც არ უნდა დაგვერქვია, ორი სიტყვა ეთქვათ, გამომძანებული იყო ეს ჰორდელაიენი იქნებოდა თუ არ ვიცი, კოსი თუ ვიღაც არა აქვს მნიშვნელობა. გამოსული იყო და ეთქვა, რომ ქართულ ხალხს უსამძიმრებ ამ უდიდეს დანაკლისს, კივილს და უყურებ, რომ როგორ ხარ 3.700.000 ადამიანია სტატისტიკურად დაფიქსირებული საქართველოში. 1.5 მილიონი ადამიანი შალვა იდგა. შეიძლება კიდევ მეტიც. ეს არის იმ ადამიანთა აბსოლუტური უმრავლესობა, ვისაც შეუძლია მოძრაობა და გადაადგილება. ხო, ვინ რამდენი იყო სახში და ფიზიკურად ვერ შეძლო იქ. და ეს ადამიანები მაპატიეთ, მაგრამ დაიკიდეს ფეხებზე. როდესაც მათ ეს ძალიან მარტივი ერთი შეხედვით, მაგრამ მათთვის ეს ურთულესი ნაბიჯი ვერ გახდა. ფარისეველი პოლიტიკოსი შეიძლება კარგად არ ჭრიდავდეს, მაგრამ რო დაინახავს, სადაც არის ხალხმრავლობა, სადაც არის ქულების დაწერის საშუალება, ყოველთვის ეთმასნება ხოლმე. ესეც კი არ გააკეთეს მაგრამ. ვერ შეძლეს. აი რაღაცა რადიკალების ნაწილად თუ ნახეთ, ჯერ ხოლმე ისედაც გაგზელდა კამპანია, სასაძაგლეებს წერდნენ რა, არამზადობები იწერებოდა, მაგრამ რაღაცა ნაწილი ეცადა რომ მიტმასნოდა ამ მოძრაობას, რაღაცა ყოფილიყო ისე გამოჩენილიყო, ხო, რაღაცნაირად. აი იმათ ესეც ვერ შეძლეს. რატო? იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი ისე იცით სად მივდივართ იქ რომ რატო არ ხდება მაგალითად ისე პრეზიდენტის სასახლის შტურმის დაგმობა ევროკავშირის ელჩის მხრიდან. როგორც კი ამას დაგმობს, მთელი ეს ხუხულა ჩამოექცევა თავზე. იმიტომ რომ აღმოჩნდება რომ ძალადობა არის ცუდი, რომ ისინი რო აფინანსებდნენ ძალადობას და მოლოტოვის კოქტეილის რომანტიზებას, თურმე ეს ყველაფერი არის დანაშაული. აქ მივდივართ. როგორც კი ამას იტყოდნენ შალვა, აღმოჩნდებოდა რომ მთელი ეს კამპანია წლობის განმავლობაში მიმდინარე კამპანია ეკლესიის გაშევების, პატრიარქის შეურაცხყოფის, ავტორიტეტის დაკნინების და ასე შემდეგ, თურმე ყოფილა ფუჭი. იმიტომ რომ თვითონ ისინი, ვინც აფინანსებდნენ ამ კამპანიას, გამოვიდოდნენ და იტყოდნენ, რომ აი გისამძიმრებთ, ბატონო, ეს წმინდა ადამიანი რო დაეღუპათ ქართველებს. აი ამიტომაც ვერ შეძლეს მაგის გაკეთება. და ამით კიდევ ერთხელ დაადასტურეს ის მათი ეგრეთ წოდებული ღირებულებითი ფასეულობა ჩვენი ქვეყნისთვის. ამით კიდევ ერთხელ თვალნათლივი. ეხლა ჩვენსაზე გადმოვიდეთ, ეხლა ჩვენებზე ქართველებზე, რომლებიც ჩვენ დასაკარგი ქართველები არ აქვს და ან უნდა ვეცადოთ რომ გამოსწორდეთ, ან უნდა ვისწავლოთ მათთან თანაცხოვრობა. მხოლოდ მე ჩემსაც ვიტყვი პოლიტიკოს ალბათ შეიძლება თქვენ რომ ეს თქვათ, მაგრამ ჩვენს პირობებზე რა. აი ჩვენი ქართული ხალხის პირობებზე ვიცხოვრებთ. არანაირი ეს ამდენი ხალხი ჩემზე დააჩქარებს იმას, რომ არანაირი არეულობა მიკროსკოპული რაოდენობა ხალხის მიერ, არანაირი შეურაცხყოფა, არანაირი არევის თელობები არ გავა და მკაცრად დაიჯება. ჩვენ თვალნათლით ნახეთ არჩევნებში ხო ნახეთ რამდენჯერმე. აი, გაყავდაო. თვალნათლით ნახეთ სად არის ქართველი ხალხი. კი, შალვა, ნახეთ მოკლედ ქართველმა ხალხმა ჩვენმა ერმა, ჩვენმა საზოგადოებამ ამ გლოვის დროს მოახდინა ისეთი მორალური ქვითკირის წამოჭიმვა, ისეთი უზარმაზარი მორალური კედელი აშენდა, რომელზედაც შეასკდება შეიძლება აი ბჭენი ჯოჯოხეთისათა, როგორც ილიას აქ ნათქვამი ჭავჭავაძეს და არაფერი არ გამოუვათ. იმიტომ რომ ყველამ ცალსახა და ხაზგასმით დაინახა. ამ ქვეყანაში არ გაუვათ არანაირი ფსევდო იდეოლოგიები, არანაირი LGBT პროპაგანდები, არანაირი რაღაც ამოტრიალებული და ესე თავდაყირა დაყენებული წარმოდგენები სამყაროზე, რომელიც საუკუნეების განმავლობაში რო
ვიცოდით და რომ სწავლობდით და რომ შევიგნეთ რომ ეს ასეა და თურმე აი ეს ბოლოს რაღაცა ბოლო 30-40 წელია გამოვიდნენ იქიდან ვიღაცები და თქვენს ვიცით ეს ყველაფერი ესე არ არის მოდი ხა ამოვაყირავოთ რომ ქალი არ არის ქალი კაცი არ არის კაცი ის ესეა ბავშვმა უნდა იმიდან ბაღიდან ისწავლოს ხო უნდა იმით უნდა ჩამოყალიბდეს აბა ქალი უნდა კაცი უნდა და მე შეიძლება არა გაგუბლება რომ ზემოქმედება მოახდინო კი ბატონო აქვე აი ვინდა ვისარგებლო შემთხვევით მე არ ყოფილა თქვენთან ეთერში და იმ რაღაც ამაზრზენი თავდასხმის და ძალმომრეობის გამო რაც პოსტებიზე და იმედზე გახორციელდა კი ბატონო მინდა თანადგომა გვერდში დგომა გამოგეხატოთ ეს იყო სრულად ამაზრზენი ხელის ფათური იქ სადაც მათ აბსოლუტურად არ ესაქმებათ ეს იყო პირდაპირ გამიზნული სიტყვის თავისუფალი სიტყვის ჩახშობის მცდელობა რომელიც რა თქმა უნდა არ გამოუვათ რა თქმა უნდა პირიქით იქნება ხარდაჭერა თქვენს მიმართ და გვერდში დგომა და ისწორად ის გოვიარე ხალხის პატრიარქის საფლავთან დგომაც მათ შორის ხო ახლა შეიძლება ასე პირდაპირ პარალელის გავლება რთული იყოს მაგრამ მათ შორის აი მორალურ ღირებულებებთან დგომა ნიშნავს იმას რომ სიტყვის თავისუფლება ტელევიზიების სურვილი თავისუფლად მართალი სიტყვა მიაწოდოს თითოეულ ქართველს და არ მიცეს საშუალება რაღაცა პარტიულ დემაგოგიურ იდეოლოგიურად დამახინჯებულ აი ამ რაღაცა მედია საშუალებებს აი ეს შემიძლია ვთქვა აი ეს ტვინის დეგრადაცია გამოიწვიონ ქართულ ხალხს ბატონო და ძალიან მნიშვნელოვანია თუ რატომ დაგვადეს ჩვენ ეს აქციები რომ დედოთ იმიტომ რომ ჩვენად კონსერვატიული ღირებულების მქონე ტელევიზიები რომლებიც ანტილიბერალურ იდეოლოგიას აფუძნებს ეგ კიდევ მიუღებელი იქნებოდა მაგრამ გავიგებთ საერთოდ არაფერ შუაში არ ვართ უკრაინაში ომში რატომ არიძახით რომ უკრაინა იმარჯვებს ხო რატომ და თვითონ ისინი წერენ ინგლისური და ამერიკული ხო ამბობთ სიმართლეს რომ ესეც პროპაგანდირება ამ იდეოლოგიისა არ შეიძლება ხო ანუ რატომ აშიშლებთ იმ კი ბატონო იმ რეალობას რომელიც არის აქ და იქ თან არც ჩვენ სარგებლობთ მათი საინფორმაციო საშუალებების გაზეთების ჟურნალების ტელევიზიების ინფორმაციით რასაც მათი ექსპერტები ამბობენ რასაც მათი ლიდერები ამბობენ რატომ არ ასანქცირებენ დონალდ ტრამპს კითხვა მაქვს დიდი ბრიტანეთი რატომ არ ასანქცირებს აი მას რა ქვია თეთრი სახლის ვერ გაუვა ჩვენ პატარები ვართ და გჩაგრა მაგას არ ამბობენ რასაც თქვენ ამბობთ რომ რეალობას არ ამბობენ ხანდახან მეშინია მათი გამეორება ისია ტრამპი ისეთ რაღაცებს ზელენსკის როგორ დასცინის აი დიდი ბრიტანეთი რომელიც რაღაცნაირად სიმბოლო იყო თავისუფალი სიტყვის ლონდონი რაღაცა თავისუფლების ჰაერა ჩახვიდოთ აი ამ ყველაფერს აქვს ისეთი ხაზი შალვა გადასმული ამ ყველაფრის მერე რომ თუმცა მე გეტყვით რომ რაც უფრო ისტორიის ანალიზში შევიხედე ბრიტანეთი თავის ამპლუაშია ყოველთვის ბრიტანეთის ერთ საუკუნის წინან ბრიტანეთზე არ მაქვს საუბარი მე უფრო აი ზონის შემდგომი პერიოდის ხა კოლონიალური რა იყო ის კარგად ხო და აი ეს ყველაფერი ჩვენ ძალიან საინტერესო დილემის წინაშე გვაკეთებს ქართულს იმას არ გულისხმობ გაჩნდა ახლა რამდენი პოლიტიკური ძალა რომელიც ჯერ სუსტია მაგრამ ძალიან ნოყიერი ნიადაგი აქვს გაზრდისთვის ახლა ხელისუფლება საბოლოოდ არ ამბობს უარს დასალურ აიდაზე ამბობს რომ ჩვენ ევროკავშირში და ევროპაში მაინც ვიქნებით ინტეგრირებული როგორც ჩვენი პირობებით და არ ვიცით როდის ესე არის თქვენი მოკლედ ვთქვა უხეში პერიფრაზი რომ გავაკეთოთ თქვენი გამონათქვამების ისინი ამბობენ რომ ჩვენ საერთოდ არ გვინდა ევროპაში რა ჩემეხები გვინდა პირდაპირ გეტყვით აი ამ ხალხთან რომელიც ჩვენ ღირებულებებს კი არ იზიარებს, არამედ ებრძვის და სულ უფრო და უფრო რთული არის თქვენთვის ქართული ოცნებისთვის, რომელიც ცენტრისტული ძალა არის მაინც თავის დაცვა. ასე არ ფიქრობ? ჩვენ ერთმანეთს უნდა გავმიჯნოთ ევროკავშირი, დღევანდელი ევრობიუროკრატია და ის რაღაც მახინჯი ფორმა, სამწუხაროდ მახინჯი ფორმა მართლობის, რომელიც ბრიუსელმა შეთავაზა და ევროპის კონტინენტს და ევროპა ევროპული ცივილიზაცია, ევროპული არჩევანი, ევროპის კონტინენტი, ქრისტიანული ევროპა, რომლისკენაც ქართულ ოცნებას კი არა. რო ჩაიხედოთ იმაში, რა ქვია, საქართველოს ისტორიაში ყოველთვის, აბსოლუტურად ყოველთვის იყო ხედვა და სწორება იქითკენ. შესაბამისად, ჩვენ მუდმივად ვიმეორებთ და ვამბობთ ერთ რამეს. ჩვენი ცივილიზაციური არჩევანი არის ევროპული ქრისტიანული ცივილიზაცია. ევროკავშირის ბრიუსელის ბიუროკრატია კი არ არის ცივილიზაციური არჩევანი. პასუხსემენ მაგაზე თქვენ გელბატონო რომ როდესაც დადგება ჟამი როდესაც მოვა იმის დრო და საქართველოს კიდე ერთ კონკრეტულ ნაბიჯს გადადგავს თუ კი იქ დაგხვდება ჩვენ ის რისკენაც მივისწრაფით ბუნებრივია ჩვენ გვექნება სურვილი რომ იქ ვიყოთ თუ კი ის იქ არ იქნება
და თუ კი ეს ყველაფერი იქნება ამოტრიალებული, ეხლა დღევანდელი მოცემულობით რა ცივილიზაციულ უსკულშიც აქვს გეზი euro ბიუროკრატიას და თან აი ამ ყველაფერში გადაკაჩვის ამ ინერციით მიყავდა მიაქანებს ამ უდიდეს ცივილიზაციას რომლისკენაც გვაქვს ჩვენ სწრაფვა ნუ ესე წარმოუდგენელი ხო ფაქტია ეს ყველაფერი და აქ ოკეანის იქით კონტინენტიდან გადასარევად აღნიშნეს გაუკეთეს რენტგენში დაატარეს ეს ყველაფერი და სტრატეგიაში დაწერეს თქვენს რომ ასე თუ გააგრძელებთ ბატონო უსკული არის გარანტირებული შესაბამისად დრო გამოვთქვათ იმედი და მზაობა იმისთვის რომ იმედი იმის რომ მოვამაგის დრო და ჟამი როდესაც ევროპული ხალხები ეხლა უნგრეთი ევროპა არ არის უნგრეთი ევროპა უნგრეთი დიდი საფრთხე აქვს არ არის უნგრეთი ევროპა საფრთხე სლოვაკეთი არ არის ეხლა არჩევნებზე ნეტა ყველაფერი კარგად დაჩერის იქ და დამკვირვებლად მივდივართ ჩვენ პარლამენტში გვაქვს ეს მომენტი და იქ ადგილზე დავაკვირდები და ვნახავთ ამ ყველაფერს რის თქმა მინდა იცით რომ ეს ყველაფერი სულ უფრო და უფრო მეტად იღვიძებს და მეტად იაზრებს ევროპელიერები იმას რა უსკულის წინაშე აყენებთ ის პოლიტიკა რომელსაც აწარმოებს გერმანელი იაზრებს როცა ბლოკავს აი არ ვიცი იქ რო არის ავტორიტარიზმი მონაგონია რუსეთიც კი მე ნუ დაახლოებით ერთი ყაი და გძალავს პირდაპირ მასმედიაში გძალავს პირდაპირ ხო ხო ძალიან კარგად იცით რომ ცუდიერები არ არსებობენ ჩვენ ხო ძალიან კარგად ვიცით რომ არის მოცემულობა როდესაც ხელისუფლება არ და ვერ გამოხატავს საზოგადოებისას და ეს ხომ ფაქტია შალვა რა გვინდა ამის ლაპარაკი ნახეთ აი 19%-იანი მხარდაჭერა 12%-იანი მხარდაჭერა შეხედეთ ვინ მართავს დღეს ევროკავშირის უმეტეს გვერდს მართლობა რომელიც არ გამოხატავს იქაური ხალხის ინტერესს ამიტომაც არის საუბარი იმაზე რომ იმედი ვიქონიოთ მოვა ჟამი როდესაც ევროპა გაიღვიძებს და მიხვდება რომ ბრიუსელის პოლიტიკა ეს არის დაღუპვის პოლიტიკა. 28 წელი არის რაღაცა მიჯნა ჩვენ. დაუშვად არ მოვიდა ეგ დრო. რაც ჩემი აზრით უფრო დიდი ალბათობითაა გასათვალისწინებელი. ჩვენ გვაქვს ერთი ამ შალვა პაპუაშვილმა არაერთზეც თქვა ეს ყველაფერი და ამაში აბსოლუტურად სპიკერს ვეთანხმებით და ეს არის ჩვენი პოლიტიკის ამოსავალი წერტილი. არსებობს ჩვენი ქვეყანა, არსებობს საქართველოს ინტერესები, არსებობს ჩვენი ქვეყნის ორი უძირითადესი მიზანი და ინტერესი. ეს არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ეს არის ქართველი ხალხის კეთილდღეობა. პრემიერსო გამოუცხადეთ ნდობა, გამოვიდა და ბრძანა ირაკლი კობახიძემ. ჩემი მიზანია 0% ოკუპირებული ტერიტორიები, 0% სიღარიბე სიღატაკე საქართველოში. ეს არის ჩვენი მიზანი. ამის ფონზე ყველაფერი დანარჩენი არის საშუალება. ყველაფერი დანარჩენი არის საშუალება. ეხლა მაშინ ვილაპარაკობთ ჩვენს თანამემამულეებზე, რომლებიც რიგი მიზეზების გამო არიან ამ ცრუ ნარატივს აყოლილები, რომელსაც მე გიჟებზე არ ვსარვამობ. აგერ ახლა აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც დაკავებულია შიზოფრენის დიაგნოზი აღმოაჩნდა, არ ვამბობ შეგნებულად გვარდას სახელს. მე ყოველთვის ვამბობდი, რომ ძალიან ბევრი მათგანი მენტალური პრობლემებით არის და რასაც ისინი აკეთებდნენ. ეს ჩანდა პირდაპირ და მისახედია, ეს საკითხი საქართველოში ზოგადად მისახედია, მაგრამ ახლა არ არის ამის საუბრის დრო. ეს ხალხი საჭიროებს ლიდერს, ოპოზიციის ლიდერს. მე იმას კი არ ვამბობ, რომ ოცნების წინაშე უნდა გაჩნდეს ეს ლიდერი, მაგრამ პრობლემა მაინც მინდა რომ დამიდასტუროთ არსებობს. არსებობს ხალხის საკმაოდ დიდი რაოდენობა, რომელსაც არ უნდა ქართული ოცნება, არ უნდა ის, რასაც ოპოზიცია ჰქვია, საერთოდ არ უნდა. და მათი არ ჩართვა, ანუ აფსაიდში ყოფნა, თამაშგარმდგომარეში ყოფნა არის პრობლემა. აი ამ ხალხის, რომელსაც უნდა ოპოზიცია, მაგრამ არ უნდა ეს საშინელება, რასაც ახლა არა თუ მხოლოდ მაგ ხალხს. ოპოზიცია ჭირდება ჯანსაღ დემოკრატიულ განვითარებას. ეს არის 2-4. როგორი კარგი ხელისუფლებაც არ უნდა ყავდეს ამა თუ იმ ქვეყანას. როგორც არ უნდა სრულნავდეს და ღამეები არ ეძინოს ხელისუფლებას ქვეყანაზე. თუ კი არ არსებობს ჯანსაღი ოპოზიცია, ეს არის პრობლემა. და ეს პრობლემა დგას საქართველოში. ამ პრობლემას ჭირდება მოგვარება და მოგვარების გზა არის სწორედ იმ დასნებოვნებული ბჭყალებში, პოლიტიკურად დასნებოვნებული პოლიტიკურ მანტიაში გახვეული სინამდვილეში კრიმინალური შიგთავსის მქონე რადიკალური ოპოზიციისთვის განაჩენის გამოტანა. ამას ქართული ოცნება ვერ გამოუტანს. ხალხმა გამოუტანა პოლიტიკური განაჩენი არაერთის ქართული ოცნების ხელმძღვანელობა. საკონსტიტუციო სასამართლო. საკონსტიტუციო სასამართლო და სარჩელი, რომელიც არის წარდგენილი. ჩვენ ვარ დემოკრატიული ქვეყანა, შალვა. ხელს ვაჭრით და ეხლა მოგვადრიათ და აყენებენ უკრაინას და მოლდოვას ჩვენ წინ. როგორ გაუკვდა იქ პარტიები იცით? საერთოდ არ მიუმართებენ
გამართავთ სასამართლოს. პირდაპირ. არჩევნების წინ გაუქმდა მაგალითად მოლდოვაში ყველაფერი. უკრაინაში ჯერ გააუქმეს ამოშალეს, მერე მიმართეს ჯერ სასამართლოს. გააუქმეს. კი ბატონო. ესე არ ხდება. სასამართლო წყვეტს სამსახურს. სასამართლო გადაწყვეტს არიან ისინი მათი საქმიანობიდან გამომდინარე ღირსნი, რომ პოლიტიკურ ამპლუაში იყვნენ მონაწილენი პოლიტიკური პროცესის. თუ ჩათვლიან რომ არიან ღირსნი, დარჩებიან პოლიტიკურ ასპარეზზე. თუ ჩათვლიან რომ არ არიან ღირსნი და იქ იმდენი მტკიცებულებაა წარდგენილი შალვა. რამდენიც ფუნქციები მარტო ამ დიახ, ამ კომისიის და იმიდან რა ქვია, ხომის შედეგად საზოგადოება ხო კიდევ ერთხელ გაიხსნა. ეს კოშმარი ხო გაიხსნა, რაც თავს დაატეხა დაწვრილ მოძრაობას. და არ არის კარგად კიდე ეს ამათი ეხანდელი ოპოზიციაში, ეგრეთ წოდებულ ოპოზიციაში ყოფნის ეს კიდე 12 არ არის კარგად. ბევრი საბოტაჟი არ არის ჯერ კიდევ. კი ბატონო, არის თქვენი ციფრა პროკურატურის საბოტაჟის პროკურატული მუხლით საქმეც მიმდინარეობს. აქედან გამომდინარე, თუ კი ეს ასე მოხდა და მტკიცებულების დონეზე სასამართლოს ამის მტკიცება არ გაუჭირდება. იმ მტკიცებულებების დაყრდნობით, რაც იქ არ წარდგენილი. თუ კი ეს ასე მოხდა, ეს იქნება იმის აუცილებელი პირველ რიგში საფუძველი, რომ ჯანსაღ ნიადაგზე გაჩნდეს ოპოზიცია, რომელიც იქნება ქვეყნის ოპოზიცია კი არა, ხელისუფლების ოპოზიცია. აი ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობა. მე შეგეკავათებით. დაუშვათ ყველაფერი კარგად წავიდა და სარჩელი შეტანილია ნაცებზე, საკუთრივ ნაცებზე, რაღაც მათ ანაცვლეთი ახალი რგვარი ლელოზეც ხო, რომელსაც მე მახსოვს. კი, მანდ ლელო ხო, და გახარიაზე არ არის. არ არის, კი ბატონო. შემოვიდა პარლამენტში და ნუ ამ სამ პარტიაზე. და დაუშვათ ჩვენ დროა და ხო რაღაცა. ვერ ვიტყვით წინასწარ, ხო იმ ალიანსზე, ნაცების კონკრეტულ ალიანსზე. თლიანად ნაცები არიან, მაგრამ მოდით ახლა ესე კი ბატონო. ვილაპარაკოთ. და აკრძალა პარტია, ასე ვთქვათ, ამ სასამართლომ იქ როგორ არის სარჩენო ინდივიდებსაც აეგზავებათ კი ბატონო იქ მემკვიდრე პარტიები რო არ შექმნან რო არ გამოიყენონ სხვა სახელწოდება და იგივე ადამიანებმა არ შექმნან იგივე იდეოლოგიის მოცემულობა ამიტომ არის შესაბამისი მოთხოვნა რომ მათი ამ ადამიანებს კონკრეტული პიროვნებების აკრძალვა მოხდეს რა თქმა უნდა მოხდეს კონკრეტულ ადამიანებს კი ბატონო დავუშვათ კი ბატონო აი მე რა ხდება აეგზალათ კი ბატონო ყველანაირი დაფინანსება რა თქმა უნდა სახელმწიფოს მხრიდან ეგზალებათ პარტიები უქმდება ანგარიშზეც ვერავინ ვერ ჩაურიცხავს მაგრამ რჩება ეს ხალხი რჩება მათი ტელევიზიები და მედიები მათი ну ჯერჯერობით მათია ხო არ ვიცი მე რა მოხდება კონკრეტულად როგორ იქნება როგორ ჩანაცვლდება კონკრეტულად ძალიან კონკრეტულად მითხარით ეს როგორ ჩაანაცვლებს ახლა პოლიტიკური პროცესი არის პროცესი როგორი წავა პოლიტიკური პროცესი დემოკრატიული მოცემულობიდან გამომდინარე არის პირდაპირ ხელის გულზე ეს არის არჩევნები და არჩევნების შედეგად საზოგადოების ნდობის მოპოვება. არჩევნებიდან არჩევნებამდე პერიოდში ბუნებრივია პოლიტიკური პროცესი არ ჩერდება, მიდის ოპოზიცია თავის საქმეს აკეთებს, უმრავლესობას თავისი მიმართულება, იქ ტელევიზიები მუშაობენ, რაღაცას პროპაგანდირებენ, მაგრამ ძირითადი საყრდენი პოლიტიკური პროცესისთვის ბიძგის მიცემისა, როგორც პოლიტიკურ ასე სამართლებრივ თვალსაზრისით არის არჩევნები. ამიტომაც კეთილი იყოს ყველამ მოემზადოს არჩევნები. ვერ იღებს პეტრე არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს პავლე არჩევნებში მონაწილეობას და შესაბამისად საზოგადოების ნდობას დაიმსახურებს იმისთვის რომ ერქვას ოპოზიციური პარტია იქნება ოპოზიციური წარმოდგენილი უხეშად თქო ჩემ ლოგიკას მიყევით 26 წელს შეიძლება იყოს ეს გადაწყვეტილება ან 27-ში ხო დაახლოებით აქვს და მაქსიმალური ან 26-ში ან 27-ის დასაწყისში გვაქვს ეს გადაწყვეტილება ნუ ჩვენ გვინდა რომ იყოს ჩვენ არ ვიცით რა სიტყვას ნუ დაუშვათ თქვა ეს უკვე 28-ში რომ მოდის არჩევნები იმ არჩევნებში ეს კონკრეტული პეტრეები და პეტრეს პარტიები აღარ მიიღებენ მონაწილეობას და საჭირო გახდება ახალი პავლეები ასე ვთქვათ რომლებიც ჩაანაცვლებენ ამას პრინციპით რატომ ეს და პუსტა ნიბუაედო ოკუპანტურად რო ვთქვათ მოკლედ პოლიტიკური პროცესი პოლიტიკური ნიადაგზე ღია ადგილები არ დარჩება დამერწმუნდეთ რა ქართველებს ხო მარტო გორულებს არა თეთრ საქართველოს აქვს ეს პოლიტიკური ასე ვთქვათ სურვილები და პოლიტიკაში ყოფნის ჟინი გამოძრავებს დამერწმუნდეთ ძალიან მნიშვნელოვანი ქართველებისთვის იქნება ის
შეთავაზებული, უკვე შეთავაზებული, ბუნებრივად შეთავაზებული რესურსი რომ გამოიწვია. შეთავაზებული ხარ სივრცე და ამ სივრცით ვინ ისარგებლოს? ბუნებრივი საქმე არ არის. ეს არ არის უმრავლესობის საქმე და სახელმწიფოს. სახელმწიფოს. ძალიან საინტერესო შეკითხვა. ამავე დროს ჩვენ გვჩება ჩვენი მოდით რა მოწინააღმდეგე ეს ევრობიუროკრატია და deep state რომელიც ფულს ჩადებს არა პეტრეში რომელიც დისკრედიტებულია არა პეტრეს მაგვარ პავლეში რომელსაც არ აქვს დისკრედიტებული წარსული ეხლა ჩვენ ამის თელობას ახალგაზრდების კუთხით შვილს პეტრეს შვილში ჩადებს და მაინც აი ამ რესურსის მეშვეობით მაინც აი ამ თავისი მავნე ანტიქართული იდეოლოგიის პარტიები მაინც შემოცოცდებიან აი ამის რაც შეეხება პარტიებს და უცხოეთიდან დაფინანსებას. ხო. საქართველოში დღეს მოქმედებს კანონმდებლობა, რომელიც უცხოეთიდან პოლიტიკის დაფინანსებას კრძალავს. გააჩნია სახელმწიფოს იმისი რესურსი, რომ გააკონტროლოს მაქსიმალურად ეს პროცესი და ბიძგი უცხოეთიდან საქართველოს საქმეებში ხელების ფათურს და აქ პოლიტიკის დაფინანსებას და სხვა ჩვენს საქმეების სარგებლებს შემთხვევით დიდი ბრიტანეთი იღებს ახლა კანონს, რომელიც სწორედ უცხოეთიდან დაფინანსებს კრიპტოვალუტა იგრძალოს და ასე შემდეგ. ჩვენ რო ვიღებდით რუსულ კანონს ვიღებდით და ისინი ბრიტანულ კანონს. ორმაგი სტანდარტია. გასაგებია. მოკლედ საქართველოს მესნაბეჯები გადადგა ბრიტანეთამდე. ევროთ. და ეხლა კიდე გადადგა 40-იან წლებში გადადგა. ჩვენ ეხლა გადავდით. კიდე გადადგა ეხლა ხანს. კი ბატონო. არის შექმნილი საკანონმდებლო სივრცე, რომელიც ქვეყანას უცხო ჩარევებისგან დაიცავს. დანარჩენი უკვე არის ტექნიკის საქმე. და სხვათა შორის იმათი საქმეც, რომლებიც პროევროპული პარტიები საჭირო არის ხალხის საქართველოში პროევროპულად გაწყობილი და სწორედ ამ პარტიების მარიფაზია დამოკიდებული რომ დესტრუქციულები კი არ იყვნენ და მაინდა-მაინც რევოლუცია და რუსეთის მონები კი არ გვეძახონ და რევოლუცია კი არ მოინდომო. არამედ იყვნენ პროევროპული პარტიები. ისევ დავესესხები სპიკერს და ვიტყვი რომ გზა ჭეშმარიტებისა, მოდი ესე ვთქვათ რა არის ქართული პროს დავანებოთ თავი. პროქართული უნდა იყოს ნებისმიერი ის პოლიტიკა, რომელსაც საქართველოსთვის უნდა რაიმე სიკეთის გაკეთება ესეთ. რაც შეეხება თქვენს ანტურაჟს, ანუ რაც ახლა ბრძანეთ, გავიგე ეს მომენტია, პროევროპული, პროჩინური, არ ვიცი, არგენტინული პარტიები იყოს, მაგრამ არგენტინიდან, ევროპიდან, ჩინეთიდან არ უნდა ფინანსდებოდეს. ნდობა უნდა კონდეს მას საზოგადოებაში. საზოგადოებაში უნდა უნდოდეთ ძალიან რომ პროარგენტინული პარტია იყოს, რომ გამოვიდნენ ვიღაცამ და თქვას რომ იცი დაერქვას ბუენოს აირესი ამ პარტიამ და რაღაცა იყოს მონაწილე. მეგობრებო, პროევროპული პარტია ვერ იქნება კარგი, იმიტომ რომ ევროპაა ცუდი თავისთავად. აი, ნუ მაგაში მე ვერ დაგეთანხმებით. ევროპა ცუდზე არ არის. ევროკავშირის სხვა მომენტია. ევროპული ცივილიზაცია სხვა ამბავია. ამიტომ ეს ევროცივილიზაცია საზოგადოებას მივანდოთ არა მოჭა პაპუ გათავდა არ მოგისამძიმრეს ეს ძალიან მძიმეა ვინც ევროპას მართავს იმათმა ფეხებზე რომ მაინც ეს არის ის ბრიუსელის მდარე დღის წესრიგში მოხარშული ევრობიუროკრატია რომელსაც გასახანი არ მიცვა მორალს სამწუხაროდ გადაწყვეტს თუ არა მნიშვნელოვნად გასცემს პასუხს კითხვაზე ურბანის არჩევნები დიახ ურბანის არა იმ ქვეყანაში არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანია გადაწყვეტს თუ არა ანუ ეპოქალური პრინციპული არჩევნები ძალიან პრინციპული და მნიშვნელოვანი მოხდება თუ არა გათავისუფლება ევრობიუროკრატიის იმიტომ რომ ეს არ არის კი ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია იმიტომ რომ კონსერვატიული ძალებისთვის ეს იქნება ძალიან სიმბოლური რა მოხდება კი ბატონო უღრმესი მადლობა დავით მიქიაშვილი იყო მათიკაშვილი იყო მიქიაშვილი რატო ახსენეთ ფიქრობდეთ ჟურნალისტი დავით მათიკაშვილი იყო ჩვენი განცემის თუ უღრმესი მადლობა დავით და როდის მიბრძანდებით აი 10-ში უნდა წავიდეთ უღრმეს დედაქალაქში 12-ში და იმას აღდგომას ემთხვევა გამწუხაროდ ვიცნობთ იქ როგორ არის საქმე იმაში ის როგორ არის ნახევარზე ცოტა უფრო მეტი ხმა აქვს რამდენადაც მე ვიცი ურბანის პარტიას გასაგებია ნუ ძოლა ისე არ არის რომ რადიკალური ის არა აქვს ასპექტებში მაგრამ ეს სტატისტიკით მაგრამ რა იქნება როგორ იქნება აი ძალიან საინტერესო იქნება დაკვირვება კი ამ პროცესზე უბრალოდ მადლობა ჩვენ სულ ხანში დამასაყარებლად და პეტრე მამრაძე გვეწევიან ეხლა ცოტა პატარა რაღაცა რეკლამა გავუშვით